იღვრებოდა მათი და ლომებს უყრიდნენ პირდაპირ და თავებს კვეთდნენ ამის გამო. მაგრამ ეხლა მოინდომეს ასეთი რამ, რომ მოდი აი თავს რო წმინდანად მიიჩნევენ, წმინდად ინახავენ, ასეთი რამ გავაკეთოთ და მოიფიქრეს ასეთი რამ, რომ ბაზარში, სადაც პროდუქტები უნდა შეეძინათ, ეს ქალაქში ხდება ბუნებრივია, ქალაქები მაშინაც არსებობდა. აბსოლუტურად ყველა პროდუქტს, რაც უნდა ეს ბოსტნეული იყო თუ რაღაცა ხორცეული იყო, აბსოლუტურად ყველა პროდუქტს აპკურეს ნაკერპავი, ანუ კერპთან შეწირული ცხოველი იყო თუ ფრინველი იყო, არ ვიცი, მისი სისალებოდა. არა იმიტომ რომ ვთქვათ ეს ნაკერპავი მე რაიმეს დამაზიანებს, არამედ იკრძალებოდა იმისთვის, პავლე მოციქული წერს ამაში, რომ ყველაფერი წმინდაა ღვთის წინაშე, იმიტომ რომ მე ამას რა შეგნებით ვჭამ იმას გააჩნია. თუ მე ვეთანხმები ამ კერპზე შეწირულობას და ამ გულით და ამ სულით ვჭამ ამას, რომ ესე იგი სხვა და მაშინ მეც თანამწირველი ვარ, იკვებებოდნენ მაშინდელი ქრისტიანები და ამას ყოველწელი ჩვენ ეხლა ამისი მოხარშვით რა, ეხლა მართლა ვინმე ბაზარში რამე ხო არ გვისყურა და ამიტომ კი არ ვერიდებით. უბრალოდ ეს ყველაფერი გახსენებაა. მინდა გითხრათ, რომ მთელი ჩვენი ღვთისმსახურება რაღაცის გახსენებაა, სხვა მეტი კი არაფერი. ყველა ის ლოცვა, რომელიც იკითხება რაღაცის გახსენება, ლიტურგიაც გახსენებაა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიხსენებთ. ნახეთ რა წერია ლიტურგიის მთავარი ლოცვა. ამას ყოფდეთ მოსახსენებელად ჩემდა. რაოდენ გზისცა პურსა ამას ჭამდეთ და სასმელს ამას სმიდეთ, სიკვდილსა ჩემსა მიუთხრობდეთ და აღდგომასა ჩემსა აღიარებდეთ. ანუ ლიტურგიაში, ევქარისტიაში მონაწილეობაც კი გახსენებაა. და თუ ადამიანი ასე არ არის მომართული და თუ ადამიანისთვის ეს ყველაფერი რაღაცა გულს გარეთ რჩება, არც გახსენება ხდება რაღაცა აი ამ უმთავრესი მომენტისა, არც რაღაც ვერც კი ფიქრობს, ვერც კი აშინაარსებს, სიღრმეებში ვერ შედის ამ ლოცვისა, მაშინ აზრი ეკარგება ამ ყველაფერს. ამიტომაც თუ ვინმე დღეს იკითხავს, რომ ეს რაღაცა რომელ საუკუნეში მომხდარ ამბავს, დღეს რატომ ვიმეორებთ, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამას გამუდმებულად ვიმეორებთ ყოველ ლიტურგიაზე, ყოველ მსახურებაზე, ყოველ პირად ლოცვაშიც კი, როდესაც ლოცვას ვკითხულობთ, იქაც კი გახსენება არის იმისა, რომ წმინდა მამები რაღაცას გვახსენებენ ჩვენ ამ ლოცვაში, რომ ცოდვებს როგორ უნდა მოუაროთ, სინანული როგორი უნდა გვქონდეს, ღმერთს ჩვენი გული როგორ უნდა ვაჩვენოთ და გაუხსნათ იმისთვის, რომ მისი სინათლე ჩვენში შემოვიდეს. და თუ ეს ასე არ მოხდა, მაშინ ყველაფერს აზრი ეკარგება, იმიტომ რომ გულს მიერად თუ არის ეს ყველაფერი, ადამიანმა შეიძლება ენთუზიაზმი ქონდეს ერთი დღე, ერთი თვე თუ ერთი წელი, არ ვიცი, ვის როგორ, მაგრამ ვერაფერი ვერ შეგაჩერებს, ვერაფერი ვერ დაგაკავებს, რომ წირვაზე დადგე და მოგწონდეს და გიხაროდეს და გსიამოვნებდეს ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი მოგწონს და გიხარია მაშინ, როდესაც შენი სული ამას ეხმიანება და სულიერ სიხარულს განიჭებს. და თუ ეს ასე არ არის, ისე ძალიან ძნელი მე რომ დამაყენოთ ეხლა და რაღაც ისეთ საქმეზე დამაყენოთ, რომელიც არ მომწონს, არც სიხარულს არ მანიჭებს, რამდენი ხანი შეიძლება, ვიღაცის ხათრით შეიძლება გავძლო რაღაცა გარკვეული დრო, მაგრამ აუცილებლად გავიქცევი იქ. და ამიტომაც ვინც ვართ შემოკრებილნი, ეკლესიაში მოსიარული ადამიანები, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად, რომ ჩვენ არ ვართ რაღაცა უსულო მონები დაწერილი კანონისა, არამედ ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობაში შევიგრძნობთ ამას ყოველივეს და ვიხსენებთ ამას ყოველივეს მთელი გულით და სულით. ამიტომაც აღესრულა დღევანდელი პარაკლისი, ამიტომაც ეხლა რომ მობრძანდებით ჯვარზე სამთხვევად, მე თითოეულს მოგცემ, უნდა შეჭამოთ ახლად ნაკუთხი ეს კოლიო, რომელსაც ჩავცარი ლოცვა ახლდათ, ან რომ მოვიხსენეთ გარდაცვლილები და მოვიხსენეთ ცოცხლები, ვინც გაამზადა და ვინც მიიღებს ამ ყოველივეს, მისთვის იყოს საკურნევლად სულისა. ამინ.